Cartul companiei Isamoci Shipping Line, poti Constanța, Haze, Saborne, Mimosos, Apartoeps. Compania Romelit, Prahti, Tarebuli, Borani, Vilnius, operirea de Ahali, Homaldi, Șeitine, Damieriden, Oribornit, Vilnius, Ayati, operirea. Ahal Homas, Șeitine, Trebelo Bauks, Aseve, Sarkinic, Zobagone, Biscaza, Zizot, Rogos, Coaxo, Sakartolodan, Ruminetis, Mimartule, Bita, Pedikit, Saborne, Gada, Zidobi, Gasulislis, Ivnis, Șidait, Oda, Compania Satvesto, Gada, Zidob, Tanertat, Samgzaro, Gada, Oneps. Rata Miro, Bornis Damat, Biscadat, Hoteleva, Companiam, Ratvir Semsa Hureba, Dres, Isamoci Shipping Line, de Homer Mindinarium, Smola Parakebabi, Shawiz Rusauzis, Hawker Neptan, Saborne, Mimosulis, Tatrebazest, Umartan, Isamoci Shipping Line, Director Tan, Shalat, Akazestan, Ertat, Vagzele, Temaze Saubars, Mogesalma Bit, Patan, Shalat, Didimad Lobot, Koni, Drois, Twis. Kamar Jobot. Pentru că la Rogers Quaxos, BMG TV, ETRC, Jerky, de gasulit list, șemot gomaze sau brobit, șase zreblo bazerom, operire bagage parto e bine, dar ahali homaldi gemit, tagemat e bine. Un promet i detalii rom mă ucot, șoens ma urebol, sratom gadat la meori ahali borani stamat, am scadat o televa companie, am ratom mi roda, ușor drami martule baze, imușaue, psucoem, ahali borani. Gibatonu, operatorul s-a urmărit Madluba, am chartul și simitorul, dar am ieșit vorba de macinerul. S-a zăugat de sadruga dubam, gaigul se spacte, imitorul mesaris, aramarto, ceni ragat sa haligem, iar tu arme țaia tot hahalisit poaris. S-a zăugat de sa zăugat istoria și modul de sutuat, imitorul este gemi galden, mi s-a rovat cartul droșit, visi echipaj 10%, cartul e vizgașit gibam, cartul e mezvore pe ieri, pe secolele bi. Rațiunea e că tu ai fost, am gada cotrotia, businessman, ce vreau privat. Nu, iman, rom, tu ai fi arsebobsta, tu ai fi nou sa cureba, ce vreau privat, e momentul ăsta. Kim, ce nu, tu vei ști că voi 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 ști că Sunt interesuari Rogoria Daturtuloba, Batano Shalom, Android Twis, Rom Sheva Jamot, Haseve Dahlovit, Ati Twistin, Dait Hot, Koenma Boranma, Mimosula, Sakartvelo Ruminets, Potep Shorista, Daturtuloba, Rogoria Ris, Tugamartla, Molodinevi. Molodinevi, Gamartla, Tundatis, Nunchungem, Mishevit, Zinet, Damge, Zamushet, Ukuyarse, Bugem, Tamirtat, nu este pentru că ima zemet colesfru, Molodinevi, Gamartla, da. Sarkise vor lea să foare, sa capelos, da, ce ne regionist, export-importis balanțe. Am urat ca unda, Europei dan, ce ne regionist, că nu prometi ea prioritive, de ce ne regionist dan, Europei schem, coda. Nu, aia se spune dacă de pomoi, sa sa foare. Tunța, tunța, ghide, o chemie o repromes, da, totul va are simnii si rom, ce ne gata trudet, o regemis, ședina. Dacă ești bătut în totul, ești safe, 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 ești Ai, upro partea tromvisa obrot, slat, stoet, sarkin, zomim, martule, baze, rogor, tutebi, ahali, boranis, damet, ebis, șemde, gacinde, șeta, zreblo, barom, ami, martule, baset, moim sahuro, taim, drog, vutra, upro partea, coins, potențiu, cliente, frisi, sașuale, bacinde, bama, șemde, gras, coinu, coda, imate, ahali, homal, di borani. E baton. Cun, pida pregătul, specialul, ce va ce, de se deborat, rogor, să se cne, bude, sașuale, baga, dogozite, sarkin, zova, gurne. Gibatorul a fost în senatorul, titon vorbește despre școală, pe manzilie, se pot. Europa și da, s-a catorul și spada spari, stupca, ai am s-a catorul și gada spate, stupca, dați că bulle, constat s-a spus, și titon ai am s-a catorul și gada spate, anui că vohte pe vagon, da vagonul se tuti zgada stat, s-a sakin izotul, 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 s-a sakin izotul,
schemi უკვე გემა მიიღოს უკვე სარკინიგზო ვაგონები და დაემატება კიდევ ერთი ახალი მიმართულება ჩვენი რეგიონი და ჩვენი ქვეყანას რკინიგზითაც დაუკავშირდება ევროპას. ძალიან საინტერესოა, თქვენ ახსენეთ რომ გარკვეული შეზღუდვები არის ușualot ruminetism mxares, rom galmartot razie saubari da tu aris rame sheferxebebi am natsilshi rats gamostoreba saqirobs imisvis rom upro aktivurat da kargat moemsakhurot tkuens twirtebs. Ara ara shezudo zerutqodes upro tekhnikuri sakitkhia vints dagi dargivisas dargi esmis es zalyan rojorotkhia upro borbulob shoris manzili es chven sargeblot qopili rusul sapchota skemit anu da Europa da spadam chem toplio spamanzili am da ese rotsa eseti originik zertmanets dan ese vtkat ertdeba ikhdeba gorgotskulebis gamotsva axteba vagoni da vagoni tutin gadazdeba chon avchet meore gza ai es aris da es anu gagas gansakutrebuli araferi ara es da me avs problematsat ver davakonde saetot nu globaluri ese vtkat da es sistemul șoris problema are este șoribul gata gata tot ma chem mzgavsi gok magalitsa da kakalaks. Ia i rogori molodinebi gakt es siakhle meore bornis damateba ramdenat sheizleba tvitfruno gazardos da kidev ra siakhlebs unavelodot tkveni kompaniis mkhridan sva mimartulebebsats tu ganikhilat uke gadazdobis natsilshi. Რა თქმა უნდა, ბორნის დამატება თავისთავად გაზდის სიხშირეს, ანუ თავად დღეს თუ შემოდიოდით ჩვენ თვეში 4 სიხშირით უკვე გავაორმაგებთ, ამასა შემოვარდ 8 სიხშირით. Ეს ძალიან კომფორტაბელური არის თვითონ მოხარებისთვის, ანუ ძღოლისთვის, ან კომპანიისთვის, გადამზადებული კომპანიისთვის, რადგან ლოდინის დრო ნაკლები ექნება, ანუ და თუ მაგალითად შეიძლება ეფიქრა რომელიმე ძღოლს ან კომპანიის ხელმძღვანელს, რომ ეს მანქანა თუ წავიდო და სამხრეთ მიმართულებით, ანუ ხმელეთით თითქმის იგივე დროს ჩავიდო და ეს უკვე აღარ არის ესე, რა თქმა უნდა, უკვე თვეში რვა შემოსულა, ეს საკმაოდ სერიოზულია და ამ ნაკადის დასაც ეს თავისთავად გამოიწვევს. Ну, რაც შეეხება თქვენს მეორე შეკითხვას, ვაპირებთ თუ არა სამრაფო, რა თქმა უნდა, ფიქრობთ, კი, ფიქრობთ, მაგრამ ვიდაბრიგეთ უფრო ყველაფერი ერთად ცოტა ძნელია გააკეთო, ალბათ ყველაფერს თავისი დრო აქვს და ახლო მომავალში გავაჟღებთ ამ მიმართულებებს უნდა თუნდაც მოლაპარაკებები რა მიმართულებით მიმდინარეობს, თუ შეიძლება ჩვენს მაყურებელსაც რომ გავუზიაროთ. Ჩვენი მოდით ესე გეტყვით, თუ შავზღვის ქვეყნების მიმართულებით. Ძალიან მარტივად, იმიტომ რომ ჯერ აი არ მინდა სწორად გამიგეთ რა, ჯერ რაღაც უნდა ნუ ახედან შეგვიძლია დავასკოთ რომ მოთხოვნა მაინც არის და თქვენ შესაბამისად ცდილობთ რომ ამ მოთხოვნას ფეხი აუწყოთ. Რა თქმა უნდა, კიდე მოთხოვნას კიდეც არის და რაღაც დონეზე შევისწავლოთ, კიდევ ვსწავლობ ჩვენ პარტნიორებთან ერთად ამ მოთხოვნებს და ნუ სადაც მოთხოვნა არის, ეხლა ჩვენ გავჩნდებით, ანუ ეს პრობლემა არ იქნება რა თქმა უნდა. Რაც შეეხება სამგზავრო გადაყვანებს, ამ ნაწილში ჩვენ ვიცით, რომ როდესაც დაიწყო საბორნე უშუალოდ სატვირთო გადაზიდვები, დაემატა სამგზავრო მიმართულებაც. ახლა რა ვითარება არის ამაზეც, რომ გვესაუბრეთ ბატონო შალვა უშუალოდ სამგზავრო გადაყვანებში? სამგზავრო მიმართულება დაემატა და შესაბამისად პრობლემატიკური იყო, იმიტომ რომ დღემდე რაღაც ინფრასტრუქტურული პრობლემები იყო, აი რომ ხარეს თქვენ ალბათ ეხან ეს უფრო იგულისხმეთ, ვიდრე სხვა რამე, თუმცა ეს პრობლემებიც მოგვარებულია და უკვე ამ ზაფხულიდან ვაპირებ ჩვენ სამგზავრო მიმართულების დამატებასაც. Და ამიტომ ხაიფა პერიოდში სეზონიც არ არის და ეს სეზონი როცა მოვა, ამის უკვე გვინდა რომ ზადოთ. Აი კონკრეტულად რა პრობლემები იყო, რამდენად აღმოიფხვრა და აი დღეს მდგომარეობით თქვენს პოტენციურ მომხმარებლებს, ჩვენს მაყურებელსაც რომ ვუთხრათ, თუ არის სამგზავრო გადაყვანები ახლა საბორნე თქვენი საშუალებით თუ უყელოდებით რომ აი სეზონი როცა დაიწყება ზაფხულის შემდეგ დაიწყებთ გადაყვანებს? Ara ara, რაღაც სატესტო რეჟიმში ეხლაც გადავყავს, მოდით ესე ვთქვათ რა, ნუ რაღაც ადამიან გარკვეული ჯგუფები სატესტო რეჟიმში უფრო სწორად იქ იყო პრობლემა სუფთა ინფრასტრუქტურული სხვა არაფერი, თუმცა მოგესწრებათ რუმინეთი გაწევრი ან და შენგენის წევრი არის უკვე და ჩაულებროდ უკვე ეს მოთხოვნები ამ მოთხოვნებსაც უნდა აკმაყოფილებდეს შენგენის წევრი ქვეყნის თავსადგური, მოთხოვნებს აკმაყოფილებს ზაფხულიდან ესე ვთქვათ საბოლოოდ მთლიანად და უკვე მთლიანად შეგვეძლება ამ სერვისის მიღება მათგან. Ან ფიქრობთ რომ უფრო აქტიურად სამგზავრო გადაყვანების მიმართულებით გააქტიურდებით ზაფხული სეზონიდან? გაცხადალო. Ანუ თქვენ ელოდებით რომ უფრო ზაფხული სეზონიდან გააქტიურდებით სამგზავრო გადაყვანების მიმართულებით? კი, ზუსტად ესე გეგმავთ, ანუ ჩვენ სამიდანვე ესეც ჰქონდა დაგეგმილი, ცოტა ადრე გვინდოდა, მაგრამ ნუ რა ვქნა გეგმები შეგვეცვალა.
Zapulidan uke pikrot rom am martulebas davetsets. Batana shala, chveni saobris bolos minda kitkhot zogadad kompanits armomadgenels romelis aktivurat khart am gadazidobis sferoshi chartuli, shua derepnis, shua satransporto derepnis potentsialze, chven vitsit rom Ukrainashi ganvitarebuli moulenebis fonze da Rusatis tsinaagdeg datsesebuli sanktsiebis fonze bolo 2 tselia egrezodebuli shua derepnis aktualoba gaaktivda kide upro metat da motkhovna gaizerda Replis წევრი, მათ შორის ჩვენ საქართველოს ვართ. Ახლა რა ვითარება არის, არის თუ არა ისე მოთხოვნადი, შეიძლება ითქვას ბიზნესის კომპანიების მხრიდან შუა დერეფარი და რა მოლოდინები გაქვთ წლის განმავლობაში, რამდენად შეიძლება ჩვენმა დერეფარმა შეინარჩუნოს აქტუალობა. Კი, რა თქმა უნდა. Სამწუხარო მოდი ქინა დავაწყებდო, სამწუხარო ის არის, რომ შუა დერეფნის წამოწევა მოხდა რუსეთ-უკრაინის ცნობილი მოვლენების შემდეგ. Tunca este de pe derepani, mă gândesc, ne-am văzut ase, mă uda, da, iar se pe ce. Oda. Aia este un nou motor, valba, tam derepan, sac, mă uda, de potențiali, sac, o conda, da, am văzut, sac, și doba, cu mașina, de ehlan, de ehlan, sac, mă uda, de potențiali, ca un tare, pe sano, realul, admisi potențiali, zara, zahnem, sire din acel zgamu, ca ne bahteva, tunda zdres. Tunda zdres, tunda rasa, tunda zdres, tunda zdres, tunda zdres, tunda zdres, tunda zdres, tunda zdres, Dalian cere națiunile, dar care este Dalian de potențial, mi-a spus, este arăt, ma to rusă cu Ucraina, om tam, da, mochi de buleba, este arăt, si ghiuie, rat, deba, magalita, da, da, nisul pe și ho, mogă să te nebat, suet, sarta, nu mai trebuie și. Dar să șem de gamu, sahmelul tău, zis, auzi, le bluba, rusulat, cargi sahmelul tău, zis, auzi, le bluba. Este cu gamuțta. Dar unde găsiți acești miștuiți rom? Ucat aveți viitor de potențial? Iți cunoaște cuit rom? Sunt ochiarat, u prometat că actiile va mohta. Au miștat trebuie să dar Rusia tista sancțiile trebuie să amdec. Tumta exelva din perioada ce rogorunda aveți viitor ucat potențial? Iți cunoaște cuit gătile bit didia mi martul a bitram. Arsă bolișe să le blobebe. Sadgomebi, kinixis gamtarnuvaranoba, saautoblogs gzebis gamtarnuvaranoba da ase shemdeg, nu es turti tsamovara, tko unda, tore ese tu tutorta ver gamoviara, es tsamovo, ese martiv zalyan martiv ramishovo. Am pirlo polis aris infrastruktura da shemdeg uke meore adgiles ar uke tarifebi da თვითონ გადაჟიბის ფასები. Ti მოგესენებათ ეხა საწვავი ძალიან გაძვირდა. Მოგესენებათ რომ თვითონ ეს სატრანსპორტო საშუალება არ ამბობთ ავტომობილი, მაგალითად გემით სატრანსპორტს მოიხმარს, ხო და გემი ძალიან დიდი რაოდენობით მოიხმარს, ხო? ხო და აი ეს არის მეორე ფასები, რომ აქ რაღაც ამ კორიდორში ცოტა დარეგულირდეს, აი ეს ფასები შეიძლება რაღაც გაკეთდეს, მაგალითად ერთიანი გამჭოლი ტარიფი, ბევრი რამე შეიძლება რომ გაკეთდეს, მაგრამ ამის დასარეგულირებლად და ანუ ბუნებრივად კონკურენტუნარიანობისთვის, მოდი ამას ვიტყოდი, ბუნებრივად ციკლს, იმიტომ რომ ეს თუ რაღაცა დოტაციებზე დასვი არ გამოვა ეს რა. მათ შორის საინტერესოა, რომ იგივე მათ შორის გასულ წელს თბილისში გამართული აბრეშუმის გზის ფორუმის ფარგლებში ჩვენ ვიცით, რომ იყო გარკვეული შეთანხმება, სწორედ შუა დერეფნის მონაწილე ქვეყნებს შორის, საქართველო, ყაზახეთი, აზერბაიჯანი უფრო სარკინიგზო გადაზიდვებს ეხებოდა, რომ ერთიანი ტარიფები უნდა დაწესებულიყო და ერთიანად მომხდარიყო დერეფანში ტვირთების მოზიდვა. თუ გაქვთ ბატონო შალა რამე ინფორმაცია რეალურად რა ხდება ახლა მიმართულებით, რადგან თქვენ საუბრობთ როგორც არაერთი ამ სექტორის წარმომადგენელი არსებულ გამოწვევებზე, ინფრასტრუქტურაზე და მაღალ ტარიფებზე. Ვიცით რა არის, ეს როგორ განვითარდა, მას მერე მე არ მაქვს ინფორმაცია პირდაპირ გეტყვით, ვიცი რომ მუშაობა მიმდინარეობდა და მიმდინარეობს და საკმაოდ ახლოს იყვნენ ანუ კინიგზები, გამქვეყნების კინიგზები უკვე შედეგის მისცემასთან, თუმცა ეს შედეგი დადგა თუ არა, ჩემთვის დღეს უცნობია. Ეს უცნობია. Რაც შეეხება ტარიფებს, ნუ ტარიფის კიდევ გეუბნებით, აი დაწევის, ასე ვთქვათ, ბევრი მეთოდი არსებობს, თუნდაც აი მოგახსენებათ ახლა მაგალითად აი არის ესეთი დარგები, სადაც აი რუსია და რო შუაგულ ევროპაშიც კი და ასე ვთქვათ, ჩალის ძვირიან ქვეყნებში იგივე მოსახურება გაცილებითია იაფიღით, ვიდრე საქართველოში და აი ეს არ უნდა იყოს, ეს არის რაღაცა შეიძლება რეგულირებული ქვეშაცკება აქციოს ადამიანებს, არ იყოს, რომ მეტად გაიზარდოს კონკურენტუნარიანობა. Იმიტომ რომ თუ რაღაც აი ხოლმე ყველას უნდა ქონდეს ალბათ რაღაც ზვარი მოგების და არ უნდა იყოს ზემოგების ლაპარაკი. აი ეს არის. Თუ ეს იქნება ყველაფერზე, თუ ეს ინფრასტრუქტურა ერთმანეთთან ეს შეეწყო და შეთანხმდა, მაშინ კიდევ გეუბნებით ამ სამყაროს ალტერნატივა ნაკლებად აქვს.
ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებთ და ბუნებრივია შემდეგ ჩვენ საუბრობთ თვალს მივადევნებთ როგორ განვითარდება თქვენი კომპანიის გეგმები და რამდენად გაიზრდება ტურის ხურნვა სიახლეების შედეგად. შალა წაკაძე კომპანია ისამოცი Shipping Line-ის დირექტორი იყო ჩვენი დღევანდელი სტუმარი. როგორც მოისმინეთ ჩვენ საუბრობდით სიახლეზე, რომლის მიხედვითაც კომპანიამ ფოთი კონსტანცას შორის გადაზიდვებზე ახალი ბორანი დაამატა.